ისეთ ხასიათზე ვარ, რომ რაღაცა მინდა ქართული გემოებისკენ წავიყვანო. შაურმა მიყვარს და იქაური соуსია რა. პირდაპირ ტეხასიდან ჩამოდაიღე. გემოები თამაშობს. ფეხბურთს. ეს მაგარი საინტერესოა. ესეთი გემო შაურმაში არ ზოგადად მიგზნია. რომელი იქნებოდა ამ სამიდან ჩემი ნახელავი? აი ამ ხელების გაკეთებული. ოღონ ის მეც ვარ, რა ქვია. ხელთათმანები, რა თქმა უნდა. ჰიგიენის ნორმების დაცვით გავაკეთე ყველაფერს. მოგესალმებით შიდა სამზარეულო. ალბათ აღარც გაგიკვირდებათ, რომ იმყოფება ბათუმში. კერძოდ ჩვენ ვიმყოფებით გორგილაძის ქუჩაზე 19A ნომერში, სადაც ჩემს უკან ჩანს კვებითი ორგანიზაცია სახელწოდებით გლდანი & Co. გლდანი და კომპანია. შაურმის ამბავში სპეციალიზირდება, პრინციპში სახელიდან ალბათ უნდა მიხვდარიყავით ეს ორგანიზაცია. ეხა შიდა ინტერიერს დაგათვალიერებინებთ. აქვე გეტყვით, რომ ამ ორგანიზაციის ფილიალი ამავე ქუჩაზე, ანუ გორგილაძის ქუჩაზე 91Z ნომერშიც არის. აქაურობას და იქაურობას ერთად დაგათვალიერებინებთ და შემდეგ გადავალ უკვე კონკრეტულ საქმეზე, რომელიც შემდეგში მდგომარეობს. დღეს მე აქ გავაკეთებ ერთ შაურმას, აქაურობის მეშაურმე გააკეთებ ორს, უკვე გამოძახებული მყავს სტუმრები და შეეცადონ სტუმრებმა და გამოიცნონ რომელი შაურმა არის ჩემი გაკეთებული. ისეთ ხასიათზე ვარ, რომ რაღაცა მინდა ქართული გემოებისკენ წავიყვანო. ხო და სტუმრებზე მოდი ეხლავე გეტყვით, აღარ მიყვარს ეს გასაიდუმლობები და ამბები. შორეული ნაოსნობის მეზღვაური, ეყოლება სტუმარი, აქაური, ბათუმელი. ბათუმის მკვიდრი აჭარიშვილი, მამუკა ქარციევაძე. და ერთი კაცი დედაქალაქიდან, კერძოდ რატის ბარის თანამშრომელი, მფლობელი, ყველაფერი ცოტნე მანდარია. გეგმნათ ხო რატი მანდარიას ვიტყოდი? არა, რატის ძმა ცოტნე მანდარია, რომელიც თავის მხრივ იძახის ხოლმე, რომ რატი არისო ჩემი ძმაო. სავსებით მისაღები ვერსია. შევდივართ ინტერიერი, შემდეგ გასაუბრება შებთან და Hey! ფილიალი დაგათვალიერებინეთ და ახლა გადავდივართ უშუალოდ შაურმებთან დაკავშირებულ თემასთან და მინდა გაგაცნოთ აქაურობის, ანუ 19A-ში რომ ვიმყოფებით, აქაურობის შაურმების სუპერმასტერი ნიკა ხინთიბიძე. ნიკუშ, გამარჯობა. ესე იგი, მე მინდა თავიდანვე ჩვენი სტუმრები ცოტათი დავაბნიოთ და გავაკეთოთ სამნაირი შაურმა. იყოს კლასიკური ღორის, იყოს კლასიკური ქათმის და ერთი რამე სხვანაირი. რომ ეგონოთ, რომ ვითომ ის გააკეთა შოზე. ტეხასური. ტეხასური. არ არის სური გოიდია. ხო, კი. ეხა მაგ სამიდან ტეხასურს ესე იგი გამოირიცხა, მე არ ვაკეთებ, რო არ პირდაპირ არ მივახვედროთ, ღორის შაურმას გავაკეთებ სპეციალურად. და რაღაცებს კიდე შიგნით მე შევცვლი, ცოტა ქართული გემოების ამბავს ჩავატარებ. ანარჩენი დაგჭირა ესე იგი შენ ქათამი და ტეხასური. კაი, ეხლა რეცეპტებს მოგიყვებით.
მეც გადავიცვან ფორმას და უკვე კეთების დროც მოსულა. აი გამოგეცხადეთ ახალ უნიფორმაში კიდევ ერთხელ მადლობა უნდა გადაუხადო იმ ადამიანებს რომლებიც ზრუნავენ ჩემს უნიფორმაზე med სტაილი მიაკითხეთ უნიფორმა თუ არ გინდათ ჩვეულებრივ ტანსაცმელ შეგიფერავთ მოვიკითხე აქედან ასევე ჩემი მეგობრების Foxy Friends-ის stories ხალხი რომლებმაც ეს ლოგო დამაკრეს და მათაც მოვიკითხავ მელაკუდა მეგობრების მაღაზიას. კაი, მოგიყევით. ეხლა რას ვაკეთებ დღეს? ვაკეთებ ყველაზე პოპულარულ ალბათ соуს, რაც იხმარება შაურმაში, რაც უხდება შაურმას, არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ ამ ინგრედიენტებიდან, რაც აქ არის წარმოდგენილი, რამოდენიმე შევცვალე. პომიდორი აუცილებლად იქნება, სალატის ფურცელი უარყვავი, იქნება წვანილებიდან ქინძი და ოხრახუში და ხახვით შევცვალე და თეთრი ხახვის მაგივრად ჩემს გახსოვრ შაურმაში იქნება წითელი ხახვი, რომელიც აგერ ხედავთ მომზადებული. დანარჩენი კიდევ ერთი პატარა დეტალი, პროცეული და რა თქმა უნდა, შაურმის ჩემს მიერ ჩემი ხელებით მომზადებული სპეციალუსი. ახოთ რა გამოვა. დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ ორ პროდუქციას: სტანდარტული ქათმის შაურმა და ტეხასური შაურმა. ქათმის შაურმა მზადდება ინგრედიენტები შედგება წიწაკა, პომიდორი, ხახვი, სალათი. ტეხასური შაურმა შედგება ბითქეისის соусით მზადდება კეჩუპის და მაიონეზის ნაცვლად, კარტოფილი ფრი ემატება შაურმაში და წიწაკის გარეშე მზადდება. შაურმა მიყვარს და აი ჭამა მიყვარს ზოგადად მე ტყუა კიდეც მაგრამ მეც რა თქმა უნდა გასაქმიანო აი მეზღვაური თქვენ მე და ჩემი ძმას იუთუბერები ვართ რა ძალიან არი და თემებია ან ზღვა მაგრამ მაინტერესებს მაგრამ ფიქრობ აი ღამე ზღვაში რომ ჩამაგდო რაღაც გული გამის იმენა შუაში რომ არაფერი ვარ ჩანს ეგრეთ ვარ სანაპიროზე არა პრობლემა კარგი აი ჩვენი შაურმაც მოვიდა კარგად კი გამოიყურე პირველი რომელი დავიწყოთ რა აი აიჩი მე მგონია რომ გამოვიცნო ტეხასურით დავიწყოთ აი ზომისა ეს
ერთი ლუგმით ვერ გამოიცნო ხალხი. გებრიელია. ანუ სოუსით ეთყობა რა. სახელი ვარ ეწეროს მიხდებოდი ეგრევე რა ამ სოუსიდან გამომდინარე. კი ბატონო. იქაური სოუსია რა. პირდაპირ ტეხასიდან ჩამოდაა. სპეციალური რეისტი. სახეც არ არწყვენს რა. ფანტასტიკურია. გადავედით მეორეს. აი, გადავიდეთ. ასინჯე. ქათმის კლასიკური. ქათმის მიყვარს რა. საინტერესო გემოები. გემოები თამაშობს. ფეხბურთს. გავიჭირდება ჩემი აზრით რა. უკვე ვფიქრობ მე ჩემი აზრით ამ ორიდან ერთ-ერთი შეიძლება იყოს რა. ღორის კლასიკურზე არ გადასუხარ ხო ჯერ? და ღორის კლასიკური. ტეხასური ეს ქათმის და ეს ღორის. ე. ვა, ეს მაგარი საინტერესო. ესეთი გემო შაურმაში არ ზოგადად არ მიგზნია. მართლა სხვანაირია. ვინმე დამაჩერე. რომელიმეზე წახვედი უკვე? რომელზე ფიქრობ უკვე რომ უკვე ესე? ფიქრობ. ჩემი აზრით მე ორ შორის ვარ ხა გაჭედები რა. არ ვიცი რომელი არ ვიცი. მე ამ ბოლოს ფიქრობ. ჩემი აზრით. შეიძლება, მაგრამ ან ტეხასური. ან ეგიანი. მე უფრო ამას ვფიქრობ და ტეხასურს. ქათმის? ქათმისას უფრო ვფიქრობ და ტეხასურს. არ ვიცი რა. შეიძლება დამაბნეველიც იყოს რა. ვა. არა მე ვეჭველი ამას ტეხასურის ნუანსი. ღორის. გორს ვფიქრობ? აუ ჩემი არჩევანი ეგ არის. მე ამას ვფიქრობ. ტეხასურს? ღორისას ის ხონდა. რა ქვია, რეჰანიფია თუ კამაფია, რა ქვია? წვანილები რა. წვანილები ხონდა რა და ეგაც შეიძლება რომ შონზო თავისაზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ შევასწავლებ. გამარჯობათ. სალამი. სალამი. აბა როგორ არის საქმე? ატყდა პოლემიკა თუ გაქვს საერთო აზრი ჩამოყალიბებული? ჩემი აზრით ამ ორ შორის რა, ღორის და ტეხასურ შორის. ჯერ პირველ რიგში გავცეთ პასუხი კითხვას ამ სამიდან რომელი ყველაზე მეტად მოგეწონა რეიტინგი ასე ვთქვით. პირველ, მეორე, მესამე ადგილზე რომელს გაიყვანთ? ტეხასურს გავიყვანდი მე პირველზე, პირველზე ტეხასური, მეორეზე ღორს. და მესამეზე ქათამს რა. მესამეზე ქათამი. კი ბატონო, აბა მოусმინოთ ჩემი მამაკაცს. ცოტა მე პირველზე ღორის გავიყვანთ, მეორეზე ტეხასურს და მესამეზე ქათამს. ბატონო, ესე იგი ორივე შემთხვევაში აუთსაიდერი. კარგია, მაგრამ რეიტინგში ამათ ვერაჯობა. სადაც ღორი არის ქათამი და ეგრევე. ხო და სხვა შორის გავიგე ამბავი რომ თურმე ბათუმში ქათამი უფრო მოწონთ. თავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, რომლის პასუხის შემდეგ გაირკვევა ჩემი გაკეთებული შაურმა მოხდება აქ მენიუში როგორც შონზოს ვერსია თუ არა. რომელი იქნებოდა ამ სამიდან ჩემი ნახელავი? აი ამ ხელების გაკეთებული. ოღონ ის მეცვა რა ქვია. ხელთათმანები რა თქმა უნდა. ჰიგიენის ნორმების დაცვით გავაკეთე ყველაფერი. მე მგონია ტეხასური. ცოტნე ვთქვა რომ ტეხასურიო. მე ახ პირველ ადგილზე გავიყვანე ღორი იქნება. ანუ ესე იგი ფაქტიურად პირველ ადგილზე რომელიც გავიდა ორივეს რეიტინგში ის გონიათ რომ ეგეთი მაგარი ვარ.
არა, პრინციპში ნაწილობრივ ეგეთი მაგარი გამოვდექი, იმიტომ რომ ღორის კლასიკური არის, ჩემი საკუთარი соусით გაკეთებული და იქ რაღაცები კიდე შევძინე. ზიგაი გემოების. ამოვაკელი და დავამატე. გადაცემას რო ნახავთ, ან ქართული გემოები რეცეპტს კი. მაგიტომ აქეთაც მიდივედი და აქეთაც რა. რეცეპტს ნახავთ, როდესაც გადაცემას ნახავთ. კარგი, არა უშავს, ცდელობას არ დავაკლევ. დღეს არ გამიმართლა და მენიუში არ მოხდა ჩემი გაკეთებული კლასიკური, მაგრამ აქ გადამღემა ჯგუფმაც, სხვათა შორის და აქაურობის მეპატრონემაც გადაწყვიტა, რომ გადაცემა რომ დამთავრდება, ჩემი ვერსია ღორის კლასიკური შაურმის გასინჯო. მადლობას გიხდით, გენაცვალეთ. დიდი მადლობა. მე კი განვაგრძობ ჩემს კულინარიულ ძიებებს და ეგება სხვაგან უფრო გამიმართოს. დღეს მადლობა მამუკას რომ დამისახელა ნომერ პირველად თან და პლუს კიდე მიხვდა რომ ჩემი გაკეთებული. ხა